დღის სხვა მთავარი ამბები: ბარაკ ობამას მოულოდნელ ვიზიტს ავღანეთში, ტერაქტების სერია მოჰყვა. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ოსამა ბინ ლადენის ლიკვიდაციის წლისთავზე, ავღანეთიდან მსოფლიოს მიმართა და პრეზიდენტ კარზაისთან სტრატეგიულ შეთანხმებას ხელი მოაწერა. ქარტიის შინაარსმა ავღანელთა ნაწილში უკმაყოფილება გამოიწვია. შეერთებული შტატების პრეზიდენტის გამგზავრებიდან რამდენიმე საათში ქაბულის ცენტრში ორი აფეთქება მოხდა. ტერორისტებმა სამხედრო ბაზასთან ახლოს მანქანაში დამონტაჟებული ბომბები მოქმედებაში მოიყვანეს. ტერაქტს 6 ადამიანი შეეწირა. მომხდარზე პასუხისგებლობა თალიბანმა აიღო. თალიბებმა დღესვე განცხადება გაავრცელეს: ტერორისტები გაზაფხულის წინააღმდეგობის მოძრაობას იწყებენ და კარზაისთან მთავრობასთან მოლაპარაკებას წყვეტენ. თალიბების მუქარამდე რამდენიმე საათით ადრე ბარაკ ობამამ და ჰამიდ კარზაიმ სტრატეგიული თანამშრომლობის შესახებ დოკუმენტს ხელი მოაწერეს. შეთანხმების მიხედვით ავღანეთსა და შეერთებულ შტატებს შორის გრძელვადიანი თანამშრომლობა 2014 წლის შემდეგაც გაგრძელდება. კარზაისთან შეხვედრის შემდეგ ბარაკ ობამა ავღანეთის სამშვიდობო მისიაში მყოფ ამერიკელ სამხედროების ბაგრამის საჰაერო ბაზაზე შეხვდა და სიტყვით მიმართა. ჩვენ არ ამხოლოდ თალიბანის ავღანეთიდან განდევნა მოახერხეთ, არამედ სისტემატურად და ნელ-ნელა შევძელით, რომ ალ-ქაიდას ლიდერები გაგვენადგურებინა. ოსამა ბინ ლადენს ჩვენ სამართალი გამოუტანეთ. საერთაშორისო ძალები ავღანეთის არმიის წვრთნას და აღჭურვას აგრძელებენ. შეერთებული შტატების პრეზიდენტის ვიზიტით და სტრატეგიული თანამშრომლობის შესახებ დოკუმენტის გაფორმებით ავღანელთა ნაწილი უკმაყოფილო დარჩა. ეს ხელშეკრულება სულაც არ გაგხარებია, ჩვენ არ გვინდა ამერიკელი ჯარისკაცების და მათი ბაზების ავღანეთში დარჩენა. ავღანეთი ავღანელებმა უნდა მართა. ბარაკ ობამა ავღანეთის პრეზიდენტის რანგში სამჯერ ეწვია, ერთხელ კი პრეზიდენტობის კანდიდატის. უკანასკნელი ვიზიტი ოსამა ბინ ლადენის ლიკვიდაციის წლისთავზე დაემთხვა.